საქართველოს კონტროლის პალატა დონორებს და პარტნიორ ორგანიზაციებს შეხვდა მხარეებმა კონტროლის პალატასთან ერთად სხვადასხვა სფეროში მიღწეული შედეგები განიხილეს და შეაფასეს საუბარი შეეხო ფინანსური აუდიტის მეთოდოლოგიას კონტროლის პალატის აუდიტორთა ეთიკის კოდექსს ასევე შიდა და გარე კომუნიკაციების პოლიტიკას კონტროლის პალატამ 2010-2012 წლების განახლებული სტრატეგიული გეგმაც წარმოადგინა. რეფორმირების გზაზე აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენს დონორ ორგანიზაციებთან, მსოფლიო ბანკის, GTC-ის, შვედეთის განვითარების სააგენტოსთან და ასე შემდეგ. შესაბამისად, დღევანდელი შეხვედრა გამიზნულია იმისათვის, რომ ერთ-ერთი მხრივ მოხდეს შეჯამება გავლილი საქმიანობის თუ რა პროექტები განხორციელდა, რა წარმატებები განხორციელდა, მოხდეს მათი შეფასება. აქ იმიტომ ვარ მოსული, რომ მოვისმინო ბოლო წლებში კონტროლის პალატის მიერ მიღწეული შედეგები. ვიცი, რომ მოგვიყვებიან განახლებული სტრატეგიის შესახებ და ეს ძალიან მაინტერესებს. სახელმწიფო აუდიტი მნიშვნელოვანი ფუნქციაა სახელმწიფო ხარჯების ეფექტურობის უზრუნველყოფის თვალსაზრისით. მიხარია, რომ მსოფლიო ბანკი ნაწილია ამ რეფორმისა და მხარს ვუჭერთ კონტროლის პალატას რეფორმების განხორციელებაში. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველი